მოგესალმებით, დღეს მინდა ვისაუბრო იმის შესახებ, თუ როგორ შევქმნათ იზომეტრიული გამოსახულება ილუსტრატორის დახმარებით. იზომეტრიული გამოსახულება ეს არის გარკვეული სივრცული გამოსახულება, რომელიც იძლევა ისეთ ეფექტს, თითქოს კონკრეტული სილუეტი აწყობილია 3D, ანუ სამ განზომილებაში. დღეს შევქმნით იზომეტრიულ შენობას, რომლისთვისაც გამოვიყენებთ შესაბამის იზომეტრიულ ბადეს. იზომეტრიული ბადის გადმოწერა შეგიძლიათ ვიდეოს აღწერაში მითითებული ლინკიდან, ან შეგიძლიათ ასევე ვიდეოს აღწერაში იხილოთ ვიდეო, რომლის მიხედვითაც თქვენი სურვილის შესაბამისად ააწყობთ იზომეტრიულ ბადეს. იზომეტრიული ბადის გადმოსაწერად შედიხართ შესაბამის ლინკზე, უბრალოდ გადმოწერთ PDF ფაილს. PDF ფაილის გახსნა არის შესაძლებელი ილუსტრატორში, უბრალოდ მოკიდეთ ხელი გადმოწერილ დოკუმენტს და შეიტანეთ ილუსტრატორში. როგორც ხედავთ, გვაქვს მსგავსი სახის გამოსახულება, რომელზეც მოახლოების შემთხვევაში ვხედავთ მსგავსი სახის ვიზუალს. ვიყენებთ X, Y და Z ღერძებს. შესაბამისად გვექნება საშუალება, რომ გამოსახულება შევქმნათ ამ განზომილებაში. სანამ უშუალოდ მუშაობის პროცესს დავიწყებთ, შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, მოიწონოთ ვიდეო, ასევე კომენტარებში მიუთითოთ სასურველი თემა იმის შესახებ, თუ რაზე გსურთ შემდეგი ვიდეოების ხილვა. რაც შეეხება უშუალოდ მუშაობის პროცესს, გავხსნათ ახალი ლეიერი და ავირჩიოთ ფენთული. ფენთულის დახმარებით დავაკლიკოთ იმ წერტილზე, რომელიც არის სამივე ღერძის გადაკვეთის ადგილი, მაგალითად აი აქ, და 10 უჯრით გამოუყვეთ კონკრეტულ სხივს. ამ შემთხვევაში გადავთვალეთ 10 უჯრა, შემდგომ უკვე 4 უჯრით ავიდეთ ზევით. 4 უჯრით კოქოვით ჩამოვალ და შევაერთებ გამოსახულებას. იგივე მეთოდით შევქმნით ზუსტად იგივე პროპორციების მქონე გამოსახულებას, ოღონდ ამჯერად მარჯვნივ. ამ შემდგომ შეგვიძლია ამ გამოსახულებებს ოდნავ დავუწიოთ გამჭვირვალობა. შემდეგ ეტაპზე ვაკეთებთ ეგრეთ წოდებულ გადახურვას, კვლავ ვირჩევთ ფენთულს. ამ შემთხვევაში უკვე მივყვებით წვეროების მიმართულებებს, თუ ჩვენ მომიჩნევთ კონკრეტულ ადგილზე. სხივი გვიჩვენებს, რომ ეს იქნება თანაკვეთა შესაბამისად. შემდეგ წერტილს დავსვამ სწორედ აქ და შემდგომ შევაერთებ. ამ გამოსახულებასაც, რა თქმა უნდა, დავუკრებ გამჭვირვალობას. ვინაიდან ამ შემთხვევაში ჩვენ აღარ გვჭირდება ეს ორი არსებული კედლები, შეგვიძლია ცოტა ხანი თვალი გამოვრთოთ და ვიმუშაოთ მხოლოდ ამ ზედა ფენის დახმარებით. ავიჩეთ კვლავ ფენთული და ერთი უჯრით შემოვიდეთ გამოსახულებაზე. გულისხმობ იმას, რომ ამ კონკრეტული მიმართულებით უნდა იყოს ერთი უჯრა დაშორებული და აი ამ მიმართულებიდანაც უნდა იყოს ერთი უჯრა დაშორებული. ამ შემდგომ სიმაღლე ავიყვანოთ 15 უჯრამდე და მომიშნოთ შესაბამისი გადაკვეთის წერტილი და შევაერთოთ ეს გამოსახულება. იგივე მეთოდით გავიმეორებთ მეორე მხარეზეც. ამ გამოსახულებასაც, რა თქმა უნდა, იგივე პრინციპით გადავხურავთ და კონკრეტულ გამოსახულებებსაც შევძენთ გამჭვირვალობას. ამ შემდგომ დავტოვოთ მხოლოდ ზევით არსებული ზედაპირი და კიდევ ერთხელ გავიმეოროთ მონიშნა. იგივე მეთოდით კვლავ ფენთულის დახმარებით თითო უჯრით შეგნით მომნიშნოთ გადაკვეთის წერტილები და ამჯერად გავაკეთოთ 10 უჯრის სიმაღლის ფიგურა. იგივე მეთოდით ვიმეორებთ მეორე მხარეზე. ან შეგვიძლია უბრალოდ მომნიშნოთ ეს ფიგურა, დავაკლიკოთ მარჯვენა ფილაქს, ავირჩიოთ transform, reflect და ვერტიკალურ მიმართულების მონიშნვის შემდგომ დავაჭიროთ copies და ეს ფიგურა წამოვიღოთ და დავსვათ აი ასე. ამ გამოსახულებასაც დავუკოთ გამჭვირვალობა და კიდევ ერთხელ გადავხუროთ. შემდეგ ეტაპზე კიდევ გავაკეთოთ ერთი მსგავსი ვიზუალი, ოღონდ ამჯერად სიმაღლე გავაკეთოთ 5 უჯრა და რა თქმა უნდა ეს გამოსახულებაც გადავხუროთ. მოცილულ შემთხვევაში მოვაქროთ ყველა გამოსახულება, მომიშნოთ ერთდროულად, თუმცა ამ შემთხვევაში პირველ რიგში დაბლოკეთ ის ლეიერი, სადაც იზომეტრიული ბადეა მოცემული, ვინაიდან არ მოინიშნოს ბადეც. მომატეთ გამჭვირვალობა 100%-ამდე. შეგვიძლია თითოეული კუბი ერთად დავაჯგუფოთ და დავიწყოთ პირველი გამოსახულებით. მოცემულ შემთხვევაში თვალი გამოვრთოთ ზევით არსებულ გამოსახულებას. ხოლო კუბს დავუკოთ გამჭვირვალობა. კარის დასახასად გამოვიყენებ შავი ფერის ფილს და ფენტულს. ამისათვის მარცხენა მხრიდან გამომტოვებ ორ უჯრას, მოვნიშნავ გარკვეულ გადაკვეთის წერტილს და დავხაზავ 3 უჯრის სიმაღლისა და 2 უჯრის სიგანის გამოსახულებას. ამ გამოსახულებას ალტის დახმარებით წამოვიღებ და 2 უჯრის გამოტოვების შემდგომ დავსვავ იგივე მიმართულებით. უკვე შეგვიძლია მოუმატოთ გამჭვირვალობა ამ ფიგურებსაც. ცოტა ხანი თვალს გამოვრთავ ამ გამოსახულებასაც. დავიწყებ მეორე კუბზე მუშაობას. იგივე მეთოდის დახმარებით შევქმნით გარკვეული სახის ვიზუალებს, მაგალითად შავი საღებავისა და ფენთულის დახმარებით. ერთი უჯრის გამოტოვებით ზევიდან და ქვევიდან დავხაზავ 2 უჯრის სიგანის და 13 უჯრის სიმაღლის ფიგურას.
იმ შემთხვევაში თუ გამსახულება სწორად ვერ მოვარგეთ, შეგვიძლია გამოვიყენოთ direct selection tool და წერტილები შესაბამის ადგილზე მოვარკოთ. ამ ეტაპზე შეგვიძლია ეს ორი გამოსახულება დავაჯგუფოთ და ტრანსფორმის დახმარებით გავაკეთოთ ამ ორი ფანჯრის რეფლექცია ვერტიკალური მიმართულებით და დავაჭიროთ copies და მოვარგოთ მეორე მხარეს. იგივე მეთოდი გამოვიყენოთ უკვე მესამე კუბზეც. ამისათვის ავირჩიოთ ყოველ ფენ თული. თითო უჯრის გამოტოვებით ყოველი მხრიდან გავაკეთოთ მსგავსი ფანჯრები. შემდგომ ეს ოთხივე გამოსახულება დავაჯგუფოთ. ყოველ გავაკეთოთ ამ გამოსახულების რეფლექცია copies დახმარებით და დავსვათ შესაბამის ადგილებზე. და გადავედით ბოლო კუბზე. ამ შემთხვევაშიც იგივე მეთოდის დახმარებით გავაკეთოთ ორი უჯრის სიგანის და სამი უჯრის სიმაღლის მქონე ფანჯრები. ჩავურთოთ ყველა გამოსახულების თვალი. მოდი ეს კარი მეორე მხრიდანაც გავაკეთოთ. შემდეგ ეტაპზე შევქმნათ გარკვეული გრადაციები. Direct Selection tool-ით მომნიშნოთ კონკრეტული კუბის ზედა ნაწილი, გადახურვები და ავირჩიოთ გრადაცია. გრადაციაში მივუთითოთ სასურველი ფერები და მოვარგოთ სურვილის შესაბამისად. ყველა გადახურვა გავაკეთოთ ერთი და იგივე გრადაციით. რაც შეეხება კედლებს, მარცხენა მხარეს გავაკეთოთ შედარებით ღია ფერის გრადაციები, ხოლო მარჯვენა მხარეს გავაკეთოთ შედარებით მუქი ფერი. რაც შეეხება ფანჯრებს და კარებს, ამ შემთხვევაში გამოიყენოთ ყვითელი ფერის ტონალობები, რათა მინდეს სიგნალი გამოსული განათების საფეხურზე. სახურავზე შევცვლი ფერებს, ამ გამოსახულებას სრულად დავაჯგუფებ და უკვე გავაკეთებ ფონს. ფონის შესაქმნელადაც გამოვიყენებ იგივე მეთოდს. პირველ რიგში შევქმნი მიწის ზედაპირს, ამისათვის გამოსახულებიდან დაახლოებით 4 უჯრის დაშორებით დავიწყებ გამოსახულების მოხაზვას. მიწის ზედაპირს გამოვიყენებ იგივე გრადაციას, რაც გამოვიყენე კედლის ზედაპირის შექმნის დროს. ასევე გავაკეთებ გარკვეულ მიწის სიმაღლეს, რომელიც იქნება 2 უჯრის სიმაღლის. კონკრეტული მიწის ნაკვეთს უკვე გავაკეთებ ნაცრის per gradatsiebshi. Asave shevkni sivtsis გამოსახულებასაც. ამ ეტაპზე მივიღეთ მსგავსი სახის გამოსახულება. აქ უკვე შეგვიძლია ჩრდილის დავამატოთ. ჩრდილის დასამატებლად გამოვიყენებ ფენტულს. მომნიშნავ ამ შენობის კუთხის მიმართულებას და წამოვიღებ ზედაპირთან და შევძენ მუქ გრადაციას, რათა შექმნას ჩრდილის ეფექტი. ამის შემდგომ დავაჯგუფოთ მთლიანად ეს გამოსახულება. ზომაში გავზავდოთ Alt-ისა და Shift-ის დახმარებით. ასევე შეგვიძლია წამოვიღოთ ეს გამოსახულება ცალკე. დავაჭიროთ Artboard-ის ინსტრუმენტს და უბრალოდ ორჯერ დავაკლიკოთ ამ გამოსახულებას და Artboard-ი მთლიანად მოერგება კონკრეტულ ვიზუალს. რა თქმა უნდა, ფერები შეგვიძლია ვცვალოთ სურვილის შესაბამისად. მაგალითად, აი ასე. მოკლედ, აი ასე არის შესაძლებელი იზომეტრიული ბადის დახმარებით იზომეტრიული გამოსახულების შექმნა. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის. არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო, ასევე კომენტარებში მეგვითითოთ თქვენთვის საინტერესო თემატიკა, თუ რა ზეგს ურჩევთ შემდეგი ვიდეოების ნახვა. ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.